არის უბრალოდ ცოტა განსხვავებულად და გეტყვით როგორ, იმიტომ რომ მართლაც თქვენ წაიკითხეთ რეზოლუცია ბუნებრივია. მეც წავიკითხე და მართლაც არაერთხელ, მაგრამ შეიძლება ჩვენს ყველა მაყურებელს ეს რეზოლუცია პირდაპირ და უშუალო თვითონ არ ხონდეს წაკითხული, ხო? ამ წერია ის აღწერილობით ნაწილში რეზოლუციის მოყვანილი არის ის სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ვერსიები, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით ევროპარლამენტისთვის გახდა ცნობილი. Სწორედ აი ამ ვერსიის სახით არის მითითებული ის, რომ ადვოკატის მტკიცებით მუხთარლის გატაცებაში მონაწილეობდნენ კრიმინალური პოლიციის ფორმაში ჩაცმული ადამიანები. ეს როგორც მტკიცებითი ფორმით ევროპარლამენტს არ უთქვამს და ვერც იტყოდა ამას, ბუნებრივია, იმიტომ რომ ამ საქმეზე გამოძიებით უნდა დადგინდეს ის, თუ რეალურად რა მოხდა. ევროპარლამენტი სწორედ აქეთ მოგვიწოდებს არანაირი კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს ნდობა, რომ ჩაატაროს ამ საქმეზე გამოძიება, არ იკითხება ამ რეზოლუციაში. რეზოლუციაში წერია ის, ანუ აღწერილობით ნაწილში წერია, როგორც გითხარით, ის, რომ ადვოკატი ამბობს ამას, ვთქვათ, პრეზიდენტის განცხადებაც არის მოყვანილი, რომელიც ამბობს ამას, და მოწოდებების ნაწილში, ანუ თვითონ რეზოლუციის უკვე იმ ნაწილში, სადაც მოწოდებებია გაკეთებული, დაგმობა, გარკვეული ქმედების გაკეთებული, იქ კითხულობთ იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებამ დროულად, ეფექტურად, გამჭვირვალედ გამოიძიოს ეს საქმე, დადოს შედეგები, გახადოს შედეგები ხელმისაწვდომი დაინტერესებული საზოგადოებისთვის და წერია ის, რომ უნდა გამოირიცხოს ყოველგვარი ეს. მაგრამ თამარ, უკაცრავად, მოდით ერთ კითხვას დაგისვამ. პრეზიდენტი ახსენეთ თქვენ და მე ისევ მარგველაშვილის სიტყვებს მოვიშველიებ მაშინ, როდესაც კაცი დღისით, მზისით ა პუნქტიდან ქრება და ჩნდება ბ პუნქტში და ბ პუნქტი არის ის ქვეყანა და იმ ქვეყნის მართლმსაჯულება, საიდანაც ის იყო დევნილი. ის იყო ძალიან კრიტიკული და ძალიან მწვავე ხელისუფლების მიმართ, აზერბაიჯანის ხელისუფლების მიმართ. თქვენ აი ეს არაფერზე არ აღგიძრავთ ეჭს, რომ შესაძლებელია ნამდვილად მოხდა გადაბარება? წეღან გიგიუგულავამ ძალიან უხეში ფორმით თქვა, შეძრომაოთ უპათხალი მაჟიო, ანუ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ეს იყო აზერბაიჯანის ხელისუფლების მიმართო, ესე თქვა. მე მის სიტყვებს ვიმეორებ, ანუ თქვენ ბოლომდე გამორიცხავთ, რომ ქართული სპეცსამსახურები იყვნენ ამაში ჩართული? ინგა, მე არაფრის გამორიცხვა არ მინდა და არ მგონია, რომ ჩვენ ვინმე რამე უნდა გამორიცხოთ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს კითხვები. მე პირადად არანაკლები კითხვები მაქვს, შეიძლება არანაკლები სიმწვავის, ვიდრე ევროპარლამენტს აქვს დღეს, იმიტომ რომ აი ეს ფაქტი, რომელიც თქვენ აღწერეთ, ხო, ამ ფაქტთან დაკავშირებით ყველა კრიტიკულად მოაზროვნე ნორმალურ ადამიანს და საქართველოს საზოგადოებას პირველ რიგში აქვს კითხვები. ამ კითხვებს უნდა გაეცეს პასუხი. მე არ მინდა რაიმე დღეს გამორიცხოთ, იმიტომ რომ თუ გამოვრიცხავთ, მაშინ საერთოდ რატო ვატარებთ გამოძიებას? ამიტომ მგონია, რომ ჩვენ უნდა სრულფასოვნად გამოვიძიოთ ეს საქმე. ეს იქნება ძალიან რთული საქმე, მე მესმის ეს. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ დაიდოს ფაქტები და იყოს უკაცრავად. დიახ, არა, არაფერი გისმენ, თამა. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ პასუხები გაეცეს კითხვებს, რომელიც არსებობს. მე რასაც ვხედავ დღეს, ეს არის ის, რომ საგამოძიებო მოქმედებები ტარდება. ეს არის ის, რომ ჩვენ ვითხოვთ, ჩვენ ვისმიერ, იმას ვისმიერ ტარდება, თქო, ანუ ადამიანი საზღვარზე ისე გადავიდა, რომ ისმა მეუღლემ გვაჩვენა პასპორტი. პასპორტი არ ქონდა კაცი, ისე აღმოჩნდა იმ ბ პუნქტში. ეხა ისე გამომდის, რომ თქვენ გისვამთ ამ კითხვებს, მაგრამ თქვენ გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ხართ. ინდა, ისეთი არის, თქვენ შევდივართ რაღაცა სპეკულაციებში, მე მესმის. აი, იცით რა, იძიებს საგამოძიებო ორგანოები საქართველოს შესაბამისი უწყება. ანუ ამ შემთხვევაში ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. ის შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომელსაც საზღვრები ექვემდებარება, თამარ, უკაცრავად. ხო და მაგას ამბობთ, რომ მე თქვენ ეთერშიც თქვი. ერთი წუთით. სწორედ მაგას ვამბობდი. ახლა თქვენი ეთერით მეშვეობითაც მითქვამს ეს ადრეც, რომ მე მგონია, რომ სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ საზღვარი არის შინაგან საქმეთა კომპეტენციაში. ალბათ კარგი იქნებოდა მთავარ პროკურატურას დაექვემდებარებინა ეს საქმე და თავად გამოეძიებინა, იმიტომ რომ მთავარ პროკურატურას აქვს ეს შესაძლებლობა, რომ ასეთ შემთხვევებში გამოძიება წამოიღოს და თვითონ აწარმოოს საქმეზე გამოძიება. მე ვფიქრობ, რომ ამის რესურსი ჯერ კიდევ არსებობს და თუ ეს გაკეთდება, ეს ძალიან კარგი იქნება. ზედმეტ დამატებით, ასე ვთქვათ, სანდოობა შეძენდა ეს ყველაფერი ამ პროცესს და მე ამას მივესალმებოდი პირადად. ეს არაერთხელ გვითქვამს, მითქვამს და კარგი იქნება, რომ ეს ასე მოხდეს. ანუ გამოძიებას აწარმოებს ის ორგანო, რომელსაც აქვს გამოძიების უფლებამოსილება. რაც შეეხება იმას, რომ ხა პასპორტი თან არ ქონდა თუ ქონდა, ეხა ეს